ტოლი როდა უკარი ჟური მიქნა სამი კი გადახვედით შემდეგ ტურში ლახში უკრავ ტოლს სულ და წარღვარს ტოლის დაკვრა ლახში ტოლს უკრავდი ასე უპატრონებდი და ბავშვები სამყვაბე ყველა კარგად დაკვრა არის სისტა ის მე ვასწავლი დაკვრა ადრე ტოლზე რო უკრავდი ეხლა ბარაბდებზე პორკებზე და ტავტავებზე უკრა ჩამოვიდე Маша Сеничери Сенасия, Лука Фанице! შეზე ლუკა მაგრამ პირდაპირ შევიძლიეთ რომ ესე ვერასდროს დაუკრავ დოლზე ნამდვილად ყოჩა აი მე ჟიური ფეხზე იდგა გეგა შევიდნა გეგა როგორ შეაფასებ ჩვენ საყვარელ ბიჭუნას ამბავში ფაქტიურად გიждდები ქვია ეგეთო რა არაჩვეულებრივი არის მართლა უნიჭიერესია აი რა უნდა თქვა არ ვიცი რა მე არ მინახავს ამასაკის ბავში ესეთი რითმის გნობი და ესე აქ რო გამოვიდა და ესე რო იდგა რამდენი დასარტყამი ვიფიქრე რომ ეხა მთელი ჯგუფი გამოვა და ეხმარებიან თქო დედას ვიცა ხარ არ ჩანდა ყველაფერი ეს მარტო რო გააკეთა რამდენ ბავშვ შეუძლია მე მე შეხარ არაჩვეულებრივი ვიცი კიდე ვიფიქრე რომ რო დავინახე ამ ხელა დიდი დასარტყამი ინსტრუმენტები ვიფიქრე რომ ან ვიღაც ეხმარება მეთქი ან უბრალოდ ხო ნუ არ ვიცი უბრალოდ გაფორმება თუ უნდა ყოფილიყო ეს ინსტრუმენტები რომლის მიღმა ფაქტიურად ლუკა არ ჩანდა არაჩვეულებრივი ბავშვია მართლაც უნიჭიერესი და პირველი წრიდან გაგვაოცა ეხა საერთოდ უბრალოდ ჩვენს გაოცებას მე მგონი საზღვარი არ აქვს იმიტომ რომ იმდენად გაზრდილია და იმდენად დახვეწილია იმ პირველ ტურთან შედარებით რომ მე
var șocirebuli da ძალიან არ ვიცი მე არ ხობნი უბრალოდ ნამდვილად ძალიან გაძულია მუსიკოთ მაგრამ ზომით ისევი მხელა ზომით ვანო რაზგო თქვი უკაცრავად ანუ როგორ ამოისუნთქა რო გამოვიდა დაინახე რავი აი შესანიშნავი გამოსვლა იყო ლუკა არაჩეულებრივი ბავშვი ხარ და მინდა რუსთავიორის დირექტორს ვთხოვო რომ იქნება 1-20 წელი მაინც არ დახუროს ვანოშო იმიტომ რომ ბენდისთვის მეზდება არაჩეულებრივი ბავშვი